მოგესალმებით შემო მეგობრებოთ, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ. არის თუ არა ესი სიტუაცია, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული? აბა ვნახოთ. არის თუ არა ეს სიტუაცია, ის, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. თქვენთვის იშლება ტარო საჯაროდ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაიშლება აი ესეთი არაორდინალური ტაროს დასტა, წრიული ტარო, რომელიც არის ტარო რაიდერ ვაიტის, ასე ვთქვათ, აი ესეთი გამოშვება, წრიული. აი ესეთი. ეს დასტა პასუხს იძლევა მოვლენების სიჩქარეზე, დაგვიანებაზე, აგრეთვე წყალქვეშა დინებებზე, აგრეთვე გამოწვევებზე. გესმით, როგორ უნდა მოიქცეთ, რას ითხოვს სამყარო თქვენგან? ნახოთ, შევხედოთ აბა. როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ არსებულ სიტუაციას? რისთვის უნდა იყოთ მზად? რა გამოწვევებისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო გაშლები, ესეთი ვიდეო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, რომელიც ზოგჯერ იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? ნახოთ. ამ ეტაპზე რომ გითხრათ, რომ ძალიან გიმართლებთ, არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ დასუსტებული ჩანს ღვთიური ენერგიები თქვენთან მიმართებაში, დასუსტებული ჩანს. ხართ იმედით? ნახოთ თქვენი იმედი. აბა ნახოთ თქვენი იმედი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, იმედი გაქვთ. ფორტუნა ამოვიდა სხვათა შორის, ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი, რომელიც აი ცოტა რაღაც შენელებულია და არ არის გასაკვირი, ვინაიდან სამყაროს ენერგეტიკა არის დასუსტებული, ბედის ბორბალიც რო ცოტა შენელებული იყოს. ბედის წერის ხაზი, ასე ვთქვათ. აქ არის საჭირო რა? ესე იგი, თქვენი ნაბიჯები ვთქვათ, აი ამ გზაზე ვნახოთ თქვენი ნაბიჯები. ძალიან ძალიან ინტენსიური ნაბიჯები ჩანს სამომავლოდ თქვენი და რასთან დაკავშირებით იცით? გამოწვევა თქვენი რაღაცა ისეთი რწმენით, იმედით ხართ. ეს ძალიან კარგია, იმედი და რწმენა. ეს არის მუხტი, სასიცოცხლო მუხტი. ვისაც რწმენა და იმედი არ აქვს, იმას არ აქვს სასიცოცხლო მუხტი, ხო? ამიტომ ცხოვრება სიცოცხლე მოითხოვს ადამიანისგან მუხტს. თქვენი მუხტი ჩანს, აი ნახეთ, ამოხედეთ როგორც მონეტების დედოფალი. ვინაიდან ქალბატონია გამოსახული, არ არის აუცილებელი, რომ ქალბატონზე ვსაუბროთე. შეიძლება იყოს მამაკაციც. აქ ჩანს თქვენი მუხტი, რომელიც რაღაცა მოვლენის მიმართ არის, გესმით? აი ამ მოვლენის მიმართ, ამ სიტუაციის მიმართ თქვენ ხართ აცნეთ დამუხტული, იმედიანად, რწმენით. ვნახოთ ახლა თქვენი ინტერესი, აი ამ სიტუაციის მიმართ. უზარმაზარია ინტერესი თქვენი ამ სიტუაციის მიმართ და მინდა გითხრათ, რომ დიდი წარმატება გელოდებათ ამ სიტუაციაში. ძალიან დიდი თანადგომა სამყაროსი. ეს ეხება არამარტო უძრავ ქონებას, ეხება კარიერულ წარმატებას, ეს ეხება პირად საკითხებს. გინდა გაჩვენოთ? ნახეთ, ათიანის მონეტები ამოვიდა. ეს არის ძალიან ძალიან წარმატებული არკანი და ამავე დროს ის შეიცავს წყალქვეშა დინებებსაც. ოდნავი პატარა შეცდომა და არ გეპატიებათ ეს შეცდომა. ძალიან ჭკვიანურად უნდა გაიაროთ ეს გზა. გაგახარებთ, დიდი სიხარული ჩანს, დიდი ბედნიერება ჩანს, მაგრამ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა გაიაროთ. რამდენადაც სამყარო ჩვენ ამ ბედნიერებას ზოგჯერ გვიგზავნის, რატომ იცით, რომ გამოსცადოს ჩვენი სული. რამდენად გავუძლებთ ჩვენ ამ საწყუარას, გესმით?
ხო შეიძლება ვთქვათ, ადამიანი ჩაიძიროს აი ამ ფუფუნებაში, დაკარგოს მან თავისი მე, თავისი სინდისი, თავისი ნამუსი, ხო შეიძლება დაკარგოს რამდენია ასეთი, ხო? რამდენია ასეთი ადამიანი, ვისაც არ ყოფნის მენტალური განვითარება და ბოროტად სარგებლობს აი ამ სამყაროს სიკეთეებით. ამიტომ თქვენ ეს გზა ძალიან ფრთხილად უნდა გაიაროთ. შემდეგ ვნახოთ, აბა როგორ გაივლით. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი სიბრძნე. აი ეხლა ამდენს რო ვსაუბრობ, ხო შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ამდენს ვსაუბრობ და როგორ გაივლით თქვენ ეხლა აი ამ გზას ვნახოთ. ამ გზას იქნება თქვენი სულიერი მენტალური რყევები აი ამის ფონზე და არ არის გამორიცხული, რომ ნაწილობრივ რაღაცა მიმართულებით რაღაცა მარცხიც განიცადოთ. მაგრამ ეს მარცხი იქნება მხოლოდ თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ეს მარცხი იქნება თქვენ ცხოვრებაში აუცილებელი რაღაც, აუცილებელი მომენტი, აუცილებელი ასპექტი, რაც თქვენი სულიერი განვითარებისთვის, თქვენი სიბრძნისთვის, თქვენი სულიერი გაზრდისთვის, თქვენი მენტალური, ეს იქნება დიდი ნახტომი სულიერების გზაზე, გესმით? თქვენი სულიერები ზრდა მენტალურად ჩანს ამ არკანიდან. ყველაფერი კარგად იქნება. რაღაცა кошмаრიდან გამოსვლა ჩანს. ეს кошмаრი მოსდევს რას იცით? აი იმ დიდ წარმატებას, რომელზედაც წეღანგეს საუბრებოდით. წარმატება, რომელიც გექცევათ გარკვეულწილად რაღაცა მიმართულებით кошмарად, მაგრამ ეს кошмаრი თან ამავე დროს იქნება სასარგებლო თქვენი სულისთვის. რაღაცას დაგანახებთ, რაღაცას მიგანიშნებთ, რაღაცას გასწავლით და არ უნდა შეგეშინდეთ. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ. ნახეთ, შეხედეთ დიდი წარმატება, რომელიც მოდის თქვენკენ. უზარმაზარი წარმატება. ყველა მიმართულებით შეიძლება მოხდეს ეს წარმატება. რომელ საკითხშიც გაინტერესებთ, აი სწორედ იმ მიმართულებით იქნება ეს წარმატება. ვისაც აინტერესებს პირადი საკითხები, პირადში მიაღწევთ ბედნიერებას. ვისაც აინტერესებს კარიერული წარმატება, კარიერაში მიაღწევთ ბედნიერებას. ვისაც აინტერესებს სხვა მიმართულებით, იმაში მიაღწევთ. ეს არის აი ესეთი არკანი. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, წალფეხა დინებებით შესაბამისად არის აი აქ დამალული. დამალული. ამას ჭირდება დიდი სიბრძნე ამ არკანის ატანას. გესმით? ატანას და შეთვისებას. ამისთვის უნდა იყოს ადამიანის სულიერად მტკიცე და სულიერად ბრძენი. უნდა ფლობდეს საცულიერო ცოდნას, უნდა იყოს ეკლესიური, რომ ელემენტარულად მან ეს მატერიალური სიკეთე უნდა გამოიყენოს, როგორც იცით, სულიერების ჭრილში უნდა გაატაროს. მატერიალური სიკეთე ეს არნიშნავს, რომ ადამიანი ჩაეფლოს ამ ფულში, ამ მატერიალურ სიამეში, არამედ გამოიყენეთ, როგორ იცით, გაწონასწორებულად. თქვენ უნდა გაწონასწორდეთ, სამყაროს უყარს გაწონასწორებულობა, ოქროს შუალედი დაიჭირეთ. ამას მოყვება თქვენი, აი რაზედაც ვსაუბრობდი, кошмари, кошмари, რაც მოყვება აი ამ მდგომარეობას. თქვენ როგორც ხედავ, მენტალურად ვერ გაუძლებთ აი ამ ასეთ უზარმაზარ წარმატებას და იქნება რყევები, სულიერი რყევები, რაზედაც გესაუბრებოდი წეღან. მაგრამ გული არ გაიტეხოთ, ეს სულიერი რყევები იქნება მხოლოდ კარგი სასიკეთო, ასე რომ მადლობა უნდა უთხრათ აი ამ არკანს, იმიტომ რომ ამან ეს გამოიწვევს აი ამ სულიერ რყევებს და ეს სულიერი რყევები გამოიწვევს თქვენ მენტალურ განვითარებას, თქვენ სულიერ განვითარებას. თქვენ უყვარხართ სამყაროს და მან იმიტომ გამოგიგზავნათ ეს ყველაფერი. ეს რომ არ გამოიგზავნა თქვენთვის, მაშინ თქვენ უფრო დაბალ დონეზე აღმოჩნდებოდი და აი ეს ბონუსები სამყაროდან, ეს ბონუსები თქვენ გელოდებათ უკვე მომავალში. ვნახოთ, რას აჩვენებს მომავალი. რას გაჩვენებს თქვენ მომავალი, ვნახოთ, აბა შევხედოთ. ტარო იშლება როგორც ქალბატონებისთვის, ასევე ბატონებისთვის. ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის. მომავალი, თქვენი მომავალი აი ამ ფონზე. დიდი ცდუნების, დიდი მატერიალური კეთილდღეობის ფონზე. აი ხო გეუბნებით. გამოწვევა, თქვენი სულიერი გამოწვევა, თქვენი მენტალური გამოწვევა. ეს არის ერთგვარი გამოცდა, რომელიც თქვენ უნდა ჩააბაროთ. ნაწილობრივ აბარებთ კიდევაც. აი სადღაც ესე, იცით, რა ნიშანზე აბარებთ? აი ხუთბალიანი სისტემით რომ შევაფასოთ, თქვენ ამ გამოცდას აბარებთ სამიანზე.
სამიანზე აპარებთ. ეს არ არის არც ორიანი და არც ხუთი და არც ოთხი. ეს არის სამიანი. Ну, დამაკმაყოფილებელი თან, როგორი იცით, თანო დაგაფიქრებთ. ისეთია. ძალიან კარგია. თქვენ განვითარების გზა, აბა გვითვენებს რას? ჩელენჯ, გამოწვევა თქვენი. თქვენი გამოწვევა ჩანს და რისკენ ახლა ნახეთ. აქ ჩანს ენერგეტიკა, ენერგია, რაღაც ორ რაღაცაზე აკეთებთ არჩევანს. ორი რაღაცა ჩანს, აი მინდა გაჩვენოთ ეს არკანი, რასაც ახლა ვკითხულობ მე. ესე იგი, ის როგორ ჩანს აქ? აი ესე უნდა გაჩვენოთ თქვენ. აი ესე ამოვიდა დახრილი, გესმით? თუ არა, უფრო დახრილი ჩანდა. აი უფრო დახრილი, აი ესე. აი ეს არკანი ესე რომ ყოფილიყო, ეს ჩანს შორ გზაზე გამგზავრებას, ან იმედი, ორი არჩევანი, ერთი წარმატებული, რომელიც სახეზია, რეალური პერსპექტიული წარმატება, მაგრამ მეორე უკან, ეს არ არის ის საყრდენი, ის ნიადაგი, ის ნება, ნებისყოფა, რაც თქვენ გჭირდებათ, რომ აი ეს განახორციელოთ, გესმით? თუმცა იდეის დონეზე არის ეს ყველაფერი. ყველაფერი დასახული, ტვინი მუშაობს, გონება მუშაობს, აზროვნება მუშაობს, მაგრამ ამისთვის კიდევ არის საჭირო რაღაცა. მარიფათი, შნო. ხო? მარიფათი და შნო. ამ მარიფათს და შნოს ცოტა იყოს, აი ეს წინა მოვლენები გართმევთ. აი ეს кошмаრიდან გამოსვლა. აი ეს მუშაობს კიდევ, აი ეს დიდი წარმატება, რომ შეაჯანჯღარებს თქვენს მენტალურ მდგომარეობას, ჯერ კიდევ ეს მუშაობს თქვენს მომავალზედაც. მომავალი, თქვენი ფეხზე დადგომა. თქვენი ფეხზე დადგომა. კი ბატონო, ისევ ანალოგიური სიტუაცია ჩანს, მაგრამ ნიადაგი არის მყიფე. ნიადაგი არის სილა, ქვიშა. თქვენ აი წარმოიდგინეთ ახლა უდაბნოს ქვიშა როგორიც არის, ხო? ქვეშ გვეცლება ქვიშა, ხო? ეს არ არის ნიადაგი. სურვილი არის ისევ. სურვილი, მაგნეტიზმი ამ სურვილის და ამ თქვენი ფიქრების მიმართ, მაგრამ ნიადაგი არ არის. არი. ეს ნიადაგი უნდა გამაგროთ. ნიადაგის გამაგრებაზე ვნახოთ, აბა ნიადაგის გამყარებაზე ზრუნვა. რას იზრუნებთ თქვენ ნიადაგის გამყარებაზე? კი ბატონო. თქვენთვის ჩანს აი აქ რაღაცა გზა. გზა ჩანს. აბა ვნახოთ ეს რა გზაა, რა გამოსავალია თქვენთვის, ნახოთ. გზა ჩანს ერთადერთი, თქვენი აქტივობა. სხვა არაფერი. თქვენი აქტივობა, დიდი აქტივობა ჩანს და აი ამ აქტივობაში ჩანს ის მიზნის მიღწევა. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი, რომელიც ბევრ ამას დაგანახებთ. ეს ახალი ციკლი არის დამოკიდებული თქვენს აქტივობაზე. შეიძლება ეს უკვე ეხლა მოხდა უკვე, გესმით? და აი უკვე იწყება რაღაცა წარმატება. იმიტომ რომ აი ისეთ პოზიციაშია, რომ რაღაც ახლო წარსულის პროგნოზია ეს. აი ეს რაღაცა წვალებით მოპოვებული თქვენი მიზანი, წვალებით მოპოვებული თქვენი მიზანი. აი ამ წარმატებიდან რა დიდი წარმატებაც დაგატყდათ, ასე ვთქვათ თავს, აი მოულოდნელ დიდი წარმატება. ამ დიდი წარმატებიდან კიდევ კარგი რომ თქვენ რაღაცა შემოიტოვეთ, რაღაც აი ისეთი ენერგეტიკა, რომ კიდევ გეხართ ფეხზე და სხვადასხვა ძალიან კარგად ახერხებთ ამას და აღწევთ თქვენს აი ნახეთ გარკვეულ რაღაცა წარმატებას თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ შეიძლებოდა უფრო მეტი. შეიძლებოდა უფრო მეტი აი ამის ფონზე. ამის ფონზე შეიძლებოდა უფრო მეტი შემოკარგო, მაგრამ თქვენ ვინაიდან ვერ გამოიყენეთ ეს შანსი ჭკვიანურად, ამიტომ აი მადლობაც უნდა თქვათ, აი მადლობა უნდა თქვათ აი ამ ცირედისაც, რაც გაქვთ დღეს. და ვნახოთ აბა, ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ, მოდით შევეკითხოთ. სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ. სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ, აბა როგორ ხედავს წრიული ტარო და დავასრულოთ კიდევაც დღევანდელი ჩვენი დასასრული. ესა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა.
ძალიან კარგი, უარყოფითი ნეგატიური ენერგიები არის შესუსტებული, რომელიც აქამდე გებრძოდათ. მომავალი, ესე იგი, თქვენი მომავალი ჩანს ასეთი, თქვენ უფრო დამოკიდებული ჩანხართ, დაცვის უნარი უფრო გაძლიერებული გაქვთ, ვიდრე აქამდე ჰქონდათ. თქვენი სიბრძნე უფრო განვითარებულია, და რაც ბუნებრივია, ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც თქვენ გადაიტანეთ, თქვენი სიბრძნე არის უფრო გაძლიერებული. და ცოტა არ იყოს გაუხეშებულიც გაქვთ, ცოტა ხასიათი, იცით, გაუხეშებული რაღაც ადამიანების მიმართ, ცოტა ნდობის დაკარგვის ფაქტორი ჩანს. ვნახოთ ბედნიერება, კი ბატონო, ბედნიერება, რომელიც მოდის ნაწილობრივ წარცულიდან და თქვენი გამარჯვება ამ სიტუაციაში, ტრიუმფალური გამარჯვება. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ნაწილობრივ ადამიანებს უხარიათ თქვენი გამარჯვება. ნაწილობრივ კი ვიღაცა ზურგს გაქცევთ, ნახეთ. თითქოს ნაწყენი ამ თქვენი გამარჯვებით. ხომ არ არის ეს ის ადამიანი, ვინც მაგალითად გვერდში დაგიდგათ და თქვენ მისი წყალობით მიაღწიეთ ამ ბედნიერებას, ამ წარმატებას? რაღაცას ითხოვს ეს ადამიანი თქვენგან, ყურადღებას ითხოვს, თითქოს ქველმოქმედებას ითხოვს და თითქოს ითხოვს უსიტყვოდ, რომ არ დაგავიწყდეთ აი ამ წარმატების გზაზე ისიც. ნახეთ, თქვენი ტრიუმფალური სვლა, აი ეს ზურგშექცეული ადამიანი, ნახეთ, აი აქ ზურგშექცეული, თითქოს განაწყენებულია, რომ უყურადღებოდ ყავთ, მიტოვებული, ზურგშექცეული ყავთ, ხო? დანარჩენები, ну, დანარჩენი ადამიანები თქვენ გიყურებენ, როგორც ზოგი აღფრთოვანებულია თქვენი წარმატებით, ზოგი ცხვირს იბზუებს თქვენი წარმატებით და არ უნდა რომ შეიმჩნიოს, ზოგს მართლა უხარია და ზოგი კიდე ზურგს უკნიდან ქოქოლას გააგრეთ, ასე ვთქვათ, და ეს ბუნებრივია, ძალიან ცოტას თუ უხარია თქვენი ბედნიერება, ამიტომ აქ უკვე ფრთხილად უნდა იყოთ. ამასთან დაკავშირებით ჩანს უკვე წყალქვეშა დინებები, ვინაიდან ამ არაკეთილმოსურნე ადამიანების მხრიდან მოდის, ცოტა არ იყოს ისეთი უარყოფითი ენერგეტიკა. კარგი იქნებოდა თქვენი დაცვა, რომ შეიქმნათ, ან ენერგეტიკული ქვებით, სამაჯური რომ გაიკეთოთ, ან ბეჭედი რომ გაიკეთოთ ენერგეტიკული ქვით. ესეთი ქვა შეიძლება ერთ-ერთი, რაც ვიცი, ეს არის ლაბრადორიტი, გაიკეთეთ გულზე, ან სამაჯური, ან ბეჭედი, რომ დაგიცვათ აი ესეთი ენერგეტიკული შემოტევებისგან, შურიანი, მოშურნე ადამიანებისგან. ინტუიცია განვითარებული, ენერგეტიკა მომატებული და წარმატებაზე მოდის. აი ნახეთ, წარმატებაზე მოდის. Ну, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია უკვე აი ასეთ კარგი ინფორმაციით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. ამას შეხედეთ, კვერთხები, ენერგია, წარმატებული, ტრიუმფალური სვლა, ну, ამ ადამიანებს თავი დავანებოთ, ამას თქვენ კისერს მოუგრეხთ, აი ისეთი ენერგეტიკული ქვებით, რომელზედაც გესაუბრეთ, და ეს არის სტაბილური უკვე კეთილდღეობა. სტაბილური კეთილდღეობა და, ну, ამაზე კიდე ცალკე საუბარით შეიძლება, იმიტომ რომ სტაბილურობას საერთოდ მოყვება ან კრიზისი, უფრო ხშირად კრიზისი მოყვება ხოლმე. და ამიტომ ეცადეთ, რომ ეს სტაბილურობა გონივრულად გამოიყენოთ და გონივრულად შეინარჩუნოთ, ან განავითარეთ. განავითარეთ, უფრო ჯობია რომ განავითაროთ, რომ კრიზისი არ დადგეს. აი ესეთი პროგნოზი ქონდა თქვენთვის ტაროს, სამყაროდან გზავნილი, ერთგვარი გზავნილი სამყაროდან. და ჩვენს ვიდეოსაც ალბათ ასე დავარქმევ, გზავნილი სამყაროდან თქვენთვის სიტუაცია, რომელიც ძალიან მალე გაგახარებთ. კი ბატონო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, დაალაიქეთ ვიდეო, დაალაიქეთ, ეს იქნება ერთგვარი გაცვლა, გამოცვლა ტაროს ინფორმაციასა და თქვენს ლაიქებს ესეთი შორის, და რა თქმა უნდა მადლიერება გამოხატეთ ტაროს მიმართ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ყოველი თქვენი მოწონება არის ძალიან მნიშვნელოვანი. გამოიწერეთ კიდევ ერთხელ, გთხოვთ, მოგმართავთ, გთხოვთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები თქვენ ამ ინფორმაციით,
ხართ გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავკვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვისაუბროთ, ჩავეძიოთ, ჩავეკითხოთ და აღმოვაჩინოთ ჭეშმარიტება თქვენთვის ნამდვილი ინფორმაცია, რომელიც გამოგადგებათ, რომელიც გაგაფრთხილებთ და ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ნებისმიერ სიტუაციაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.